ეს იტალიაში გააკეთეს და რომის პაპმა კურთხევა არ მიცა არც ერთ ეკლესიას, რომელიც გაურკვეველი ფულით იყო აშენებული. ქურდების და მაფიოზების მიერ აშენებულ ეკლესიებს კურთხევა არ მიცა. არ არის ეს კარგი რამე? ასეთი რამები არ უნდა ვიფიქროთ ჩვენ ეს ამ ქვეყანაში შეიძლება ტაძარი ააშენა და დეპუტატებმა მოითხოვა. ტაძარი ააშენა და პრემიერ-მინისტრობა და ყველაფერი მოითხოვა. ტაძარს ააშენებ პოლიტიკაში აღარ უნდა მიდიოდე მე. თუ გინდა რომ ეკლესიას ძალა ქონდეს და იმ ტაძარს ძალა ქონდეს. საქართველოში პირიქითაა ყველაფერი. ვინც ერთ იდეის ააშენა ბოლო პერიოდში ციხეშია, დაიჭირა ერთ იმან და ვინც ის ააშენა, ის კიდევ კაცმარიც სად არის და მართავს ყველაფერ ამაზე. ამ ტაძრების გამო თქვენ ამ ეკლესიას ამოფარებული რაღაცა რა უბედურებაა ეგ? რა უბედურებაა ეს?